ახლა კი ისრაელის ინვესტიციები საქართველოში. რა ტიპის ინვესტიციებს უნდა ელოდოს საქართველო ისრაელს საქართველოს ბიზნეს ფორუმიდან, რომელიც ამ წუთებშიც მიმდინარეობს და რა არის ებრაელი ინვესტორების ინტერესის ძირითადი სფეროები? ისრაელის საქართველოს სავაჭრო-სამრეწველო პალატის თავმჯდომარე იციკ მოშე გვერთვება პირდაპირ ეთერში. ბატონო იციკ, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. მოკლედ რომ გითხრათ, ისრაელის საქართველოს ბიზნეს ფორუმის შესახებ და თუ არის უკვე კონკრეტული შედეგები, რაც ამ ფორუმმა მოიტანა. გამარჯობათ. დასრულდა საქართველო-ისრაელის ბიზნეს ფორუმი და მინდა გითხრათ, რომ ბიზნესში საჭიროა ლაპარაკი ფაქტებზე. ისრაელიდან ჩამოვიდა პარლამენტის ვიცე-სპიკერი, რომელიც დაესწრო ბიზნეს ფორუმს. ისრაელიდან ჩამოსული არის 100 ბიზნესმენი, კომპანია დაინტერესებული არიან საქართველოთი. ისრაელიდან ჩამოვიდა წამყვანი პრესა, რომელსაც აინტერესებს საქართველოს პოტენციალი ეკონომიკაში. 5 შედეგიანი შეხვედრა დასრულდა. ეს არის ორი უძრავ კონებაში, სასტუმროებში, ორი წარმოებაში და ერთი მაღალ ტექნოლოგიებში და ეს არის პირველი დღისთვის ძალიან მაღალი შედეგი. კი ბატონო, ბატონო იციქ, სანამ კონკრეტულ პროექტებზე გადავალთ, ძალიან კარგია, რომ თქვენ კონკრეტი გაახსენეთ და კონკრეტული კომპანიები და პროექტები მიმოიყიდეთ. ცუდად ისმის, შევხედოთ ხვალინდელ დღეს და კონკრეტულ ინვესტიციებს საქართველოში და კონკრეტული ინვესტორები არიან ჩამოსული დღევანდელ დღეს, ჩვენ ვლაპარაკობთ ახალ ინვესტორებზე, ახალ სახეებზე, ახალ პროექტებზე. და როდიდან შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეალურად მოხდება ამ ინვესტიციების დაბანდება? ბატონო, არის ის? ბატონო იცი, კონკრეტული თარიღის დასახელება თუ შეგიძლიათ, როდიდან მოხდება ინვესტიციების განხორციელება საქართველოში? სამწუხაროდ ინვესტიციები ისრაელიდან ხორციელდება? დიახ, ხორციელდება. მინდა გითხრათ, რომ დღემდე საქართველოს შემოსული არის პირადი ინვესტიციები 350 მილიონ დოლარი. და თქვენ იცით, ვინაიდან ეს არის ძირითადად უძრავ ქონებაში, ამის ინვესტიციების დასრულებას, ფინანსში გაყვანა შეიძლება მინიმუმ 9 მილიარდ დოლარი. დღესაც, როდესაც მოეწერა ხელი ორ ახალ სასტუმროს მშენებლობას, ლაპარაკი არის ტექნიკურ საკითხებზე, საკმარისია, რომ მივიღოთ ნებართვები, ინვესტიციები შეიძლება დაიწყოს ხვალმე, ვინაიდან ლაპარაკი არის კერძო ინვესტიციებზე და არა სესხებზე და ტენდერებზე. ასევ წარმოებაში ჩამოსული არის ხალხი, რომლებიც მოემზადენ საქართველოს ჩამოსვლამდე და ამიტომაც არის შედეგიანი ბიზნეს ფორუმი. ბატონო იციქ, ჩემი შემაჯამებელი კითხვა იქნება და ამით ვასრულებთ. თქვენს კომენტარს გაგახსენებთ, როდესაც მიესალმეთ თანაინვესტირების ფონდის დაარსებას საქართველოში, საქართველოს თანაინვესტირების ფონდის დაარსებას. ახლა მომავალში გეგმავენ თუ არა ებრაელი ინვესტორები იგივე თანაინვესტირების ფონდთან თანამშრომლობას? მე მაინცjera რომ საერთოდ თუ ლაპარაკი არის რაც ამ წელს ჩვენ გვახსენეთ ტურიზმის განვითარებას, ტურიზმის ინდუსტრიის განვითარებას, ის ორი ფონდი, რომელიც არის საქართველოში თანაინვესტირების და მეორე ფონდი, ეს აუცილებელი არის იმისათვის, რომ შემოვიდეს ისრაელში პირადი ინვესტიციები, ვინაიდან თქვენ იცით, რომ მაგალითად სასტუმრო შენობაში 100% პირადი დაფინანსება არ ხდება არც ერთ ქვეყანაში და თანაშრომლობა ამ ორ ფონდთან, რომელიც საქართველოში არის და საკმაოდ დიდი თანხების მოიცავს, ეს არის აუცილებელი ისრაელი ინვესტორებისთვის, რომ რათა ქართველი პარტნიორი ყავდეთ. კი ბატონო, გასაგებია ბატონო იცი, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ მიგებდით გადაცემაში მონაწილეობას, მაყურებელს შევახსენებ. ისრაელის საქართველოს სავაჭრო-სამრეწველო პალატის თავმჯდომარე ბატონი იციკ მოშე პასუხობდა ბიზნეს კონტაქტის კითხვებს. ჩვენ კი განაგზობთ გამოშვებას თბილისის მერმა ინვესტორებთან ურთიერთობისთვის სპეციალური ჯგუფი შექმნა. ახალი სტრუქტურა ჯერჯერობით მერიის ეკონომიკური დეპარტამენტის დაქვემდებარებაშია, როგორც დავით ნარმანიამ ბიზნეს კონტაქტს განუცხადა. ჯგუფი კონკრეტულ ბიზნეს პროექტებს ჩარჩო მიმართულებებს მომამზადებს და მათ პოტენციურ ინვესტორებს შეთავაზებს. არიყოს მიდგომა ისე როგორც წლების განმავლობაში იყო, რომ შევთავაზობდნენ მხოლოდ ტერიტორიას, არამედ შევთავაზოთ კონკრეტული პროექტები, კონკრეტული იდეები, რაც საინვესტიციო და არის საინტერესო. ეს ჯგუფი მუშაობს უკვე, რომელსაც დავალება მე მივეცი შიგნით ეკონომიკურ დეპარტამენტში, თუმცა სტრუქტურული ცვლილებების შემდეგ ფიქრობთ, რომ კიდევ უფრო გავაძლიეროთ.